გავრცელებული დაავადებების მოგვარების გზები, ბოლოდროინდელი აქტუალური სამედიცინო თემები, დარგის პროფესიონალების და ექსპერტების პრაქტიკული რჩევები. ეთერშია გადაცემა თეთრი ხალათი. მოგესალმებით, დღეს პარასკევია, საღამოს 6 საათი და რადიო აფხაზეთის ხმის ეთერშია გადაცემა თეთრი ხალათი. მე კი მისი წამყვანი მარიამ ჯოჯუა ვარ. ჩვენი სტუმარია ევროპის უნივერსიტეტის პროფესორი, მიანობა გინეკოლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ასევე ხუდიშაურის კლინიკის გინეკოლოგიური დეპარტამენტის ხელმძღვანელი ქალბატონი ლალი მელია. დიდი მადლობა ქალბატონ ლალი მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის, დიდი მადლობა. დღევანდელი ჩვენი სასაუბრო თემა შეეხება ორსულობას, იმ მნიშვნელოვან საკითხებს, რომელიც უნდა გაითვალისწინონ ორსულობისას და მითებს, რომლებიც გავრცელებულია ორსულობასთან დაკავშირებით. მოდით ქალბატონ ლალი პირველ რიგში დავიწყოთ საუბარი იმით, თუ როგორ ხდება ორსულობის დადგენა. პირველ რიგში, როცა ორსულობას ეხება საკითხი, ყოველთვის მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ დროულად დავადგინოთ, არის ქალი ორსულად თუ არა. და ამის მარტივი გზა არის, იცის ყველა ადამიანმა, რომ შეიძლება მარტივად გამოვიყენოთ ორსულობის ტესტი, სკრინინგული ტესტი, რომელიც ხელმისაწვდომია აბსოლუტურად ყველასთვის და შეიძლება უკვე ციკლის გადაცდენის პირობებში შევამოწმოთ, არსებობს თუ არა ის სასურველი, ხშირ შემთხვევაში მოდი ვითვალისწინოთ, რომ ადამიანი უნდა გახდეს ორსულად მაშინ, როცა ეს სასურველია და სასურველი ორი ხაზის გაჩენა ზუსტად მაშინ, როდესაც ქალს ეს უნდა და ემზადება მომავალი შვილის გაჩენისთვის. ამიტომ ამისთვის არის მარტივი ხერხი, სკრინინგული ტესტი. თუმცა იმისთვის, რომ ჩვენ აბსოლუტურად ზუსტად დავადგინოთ ორსულობის არსებობა, არსებობს ასევე ანალიზი, რომელსაც ჩვენ ვიღებთ სისხლში, ეს არის ქორიონალური გონოტროფინი, რომელიც მენსტრუაციის გადაცდენამდე შეიძლება შემოწმდეს და აბსოლუტურად ზუსტად გითხრას და მოგცეს ინფორმაცია ორსულობის არსებობის თაობას. როდის უნდა დაიწყოს ორსულმა კონსულტაციაზე სიარული? იცით რა, ორსულობა პირველ რიგში უნდა გავითვალისწინოთ, ეს არის ფიზიოლოგიური პროცესი. ეს არ არის დაავადება და პირველ რიგში უნდა იყოს ბედნიერების მომტანი მომავალი მშობლებისთვის. ამიტომ, როდესაც ჩვენ ორსულობაზე ვსაუბრობთ, ჩვენ უნდა აღვიქვათ ეს პერიოდი, როგორც ყველაზე დიდი მოლოდინი ქალის ცხოვრებაში, იმიტომ რომ ორსულობასთან ერთად იცვლება ქალის სტატუსი, ის ხდება დედა, მშობლების როლი იცვლება. ამიტომ უამრავი ბედნიერება და სიხარული მოაქვს ამ პერიოდს. რაც ეხება ექიმთან კონტაქტს, კომუნიკაციას და იმ დახმარებას, რაც შეიძლება გაუწიოთ ჩვენ ორსულობის დროს, ეს პირველი ვიზიტები შეიძლება მოხდეს დაახლოებით და სახელმწიფოში დღესდღეობით არსებული პროგრამი და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება ანტენატალური მეთვალყურობის პროგრამაში არსებობს 8 უფასო ვიზიტი და ორსულობის 13 კვირამდე ქალი უნდა დადგეს დაღრიცხვაზე იმისთვის რომ შეძლოს ამ სერვისის გამოყენება. რაც ხუდუშაურის კლინიკაში ასევე ხელმისაწვდომია და ჩვენი სტუდენტები ასევე არიან ამ პროგრამაში ჩართულები, რაც ასევე უწყობს ხელს დამატებითი ინფორმაციის გაცვლას და დამატებითი რაც შეძლებს ცოდნის შეძენას, იმიტომ რომ ორსულობის მართვა არ არის მარტივი პროცესი, მაგრამ ამავე დროულად ძალიან საინტერესო და როცა ეხმარებით ქალს გახდა ბედნიერი დედა, ეს ყოველთვის პოზიტიურად მოქმედებს შენ თვითონ შენს გარემოცვაზე და რა თქმა უნდა იმ ახალგაზრდებზე, რომლებიც გვეხმარებიან ამ პროცესის მართვაში. რა თქმა უნდა, პირველ ვიზიტზე რომ ვისაუბროთ, ქალბატონო ლალი, ორსულობისას პირველი ვიზიტის დროს რა კვლევები და ანალიზები არის აუცილებელი? თუ ჩვენ ვსაუბრობთ ზოგადად იმაზე, როგორ უნდა ჩატარდეს გინეკოლოგთან პირველი ვიზიტი, აუცილებელია არა მარტო თვით ფაქტის დადგენა, რომ ქალი არის ორსულად, არამედ ამ ორსულობის ლოკალიზაცია და რამდენად პროგრესირებს ეს ორსულობა. ამიტომ აუცილებელია ულტრაბგერის ჩატარება. ამ ულტრაბგერის ჩატარება შეიძლება ორი გზით, ეს არის ტრანსაბდომინალური და ტრანსვაგინალური ულტრაბგერა, რომელიც გახმარება ამ შემთხვევაში აღმოაჩინოს სად არის ლოცირებული ეს ანაყოფო პარკი. რაც ეხება უკვე სახელმწიფო პროგრამის პირობებში, აქ არის მთელი რიგი კვლევების, რომელიც ვიზიტების მიერ და მიხედვით არის გაწერილი, რა სერვისებითაც შეიძლება ისარგებლოს ნებისმიერმა ორსულმა ქალმა საქართველოში და ეს სერვისები არის ხელმისაწვდომი. მაგრამ თუ ჩვენ ვიწყებთ ზოგადად ორსულობის არა მარტო დადგენაზე, არამედ ლოკალიზაციაზე ლაპარაკს, ეს არის ულტრაბგერითი კვლევა. ეხოსკოპია ეგრეთ წოდება. ულტრაბგერაზე უფრო ზუსტად რომ ვისაუბროთ, ქალბატონო ლალი, როგორ ხდება, ასე ვთქვათ, ნაყოფის სქესის დადგენა ულტრაბგერით და რამდენად სანდოა?
იცით რა, ეს მაინც მნიშვნელოვანი საკითხია ალბათ ოჯახისთვის. თუმცა იშვიათია რომ პირველი ორსულობის დროს ვინმე იყოს დაციკლული ზუსტად ნაყოფის სქესზე. მაგრამ რა თქმა უნდა საინტერესოა და დღესდღეობით არსებული აი ეს შაურები, რომელსაც ამზადებენ ხოლმე და ის ფართები, რაცაც ეხება სქესის დადგენას, ასევე საინტერესოდ მიმაჩნია და საინტერესო პრაქტიკაა. სქესის დასადგენად ჭირდება გარკვეული გესტაციური ვადა იმისთვის, რომ სასქესო სისტემა იყოს ჩამოყალიბებული და რაც მთავარია, იყოს ხელმისაწვდომი და შესაძლებელი მისი ვიზუალიზაცია ულტრაბგერით. ეს შეიძლება 12 კვირის შემდეგ, ანუ დაახლოებით 12-13 კვირაზე. რა თქმა უნდა, შეცდომებიც არსებობს, მაგრამ ძირითადად გამოცდილი ულტრაბგერით სპეციალისტისთვის ეს პრობლემას არ წარმოადგენს. როგორ ყოფთ ორსულობას ტრიმესტრებად და რა არის მათი ხანგრძლივობა? მადლობა ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ ზოგადად მოსახლეობა და ზოგადად ადამიანები ორსულობას ითვლიან კალენდარულ თვეებად. ჩვენ მიანები მაინც ვიყენებთ სამიანო კვირებს და ორსულობას ზოგადად ყოფთ 3 ტრიმესტრად. პირველი ტრიმესტრი ორსულობის იწყება ორსულობის დასაწყისიდან მე-13 კვირის ჩათვლით ორსულობის, მე-14 კვირიდან 27 კვირის ჩათვლით არის ორსულობის მეორე ტრიმესტრი და მე-3 ტრიმესტრი ორსულობის იწყება 28 კვირიდან და ორსულობის ბოლომდე. რასაც ქვია ორსულობის ბოლო, დროულობშობიარობა ითვლება, როდესაც სამშობიარო მოქმედება იწყება ორსულობის 37 კვირიდან 41 და 6 მე-7 კვირის ჩათვლით. ანუ თუ ორსულობა დასრულდა უფრო ადრე, ვიდრე 37 კვირა, ჩვენ ვიძახეთ ამას ნაადრევ მშობიარობას და თუ დასრულდა 41 და 6 მე-7 კვირის შემდეგ, ვუძახით ამას ვადა გადაცილებულ მშობიარობას. რატომ ყოფთ ორსულობას ტრიმესტრად? იმიტომ რომ მართვის პროცესები, ზოგადად მენეჯმენტი ამ ორსულობის და სწორი მონიტორირება უფრო ადვილია, როცა ამ ჯერ ემბრიოგენეზენ შემდეგ ორგანოგენეზ და შემდეგ უკვე ნაყოფის ზრდას ვადებნებ თვალს ზუსტად ამ პერიოდებში. თქვენ ახსენეთ ქალბატონო ლალი ვადაგადაცილებული ორსულობა. აი ამ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, რა გართულებები მოყვება ვადაგადაცილებულ ორსულობას? სამწუხაროდ ჩვენ ძირითადად ფოკუსირდებით დღენაკლულ ახალშობილებსა და დღენაკლულობაზე, რაც თავისთავად პრობლემაა, მაგრამ არანაკლები პრობლემაა ვადაგადაცილებული ორსულობა, იმიტომ რომ ის ადაპტაციური მექანიზმები, რაც ნაყოფს აქვთ მუცლად ყოფნის პერიოდში, ვადაგადაცილების შემთხვევაში უკვე ისე აქტიური არ არის, ნაყოფი განიცდის გიპოქსიას, ანუ არასაკმარისად მიეწოდება მას ჟანგბადი, პლუს იზრდება ზომებში და შესაბამისად დაბადებითაც სამშობიარო გზების ტრავმატიზმის რისკი იზრდება, ამიტომ ვადაგადაცილებული ორსულობა თავისთავად წარმოადგენს პრობლემას როგორც ნაყოფისთვის, ისე დედისთვის. ამნიოცენტეზზე რო ვისაუბროთ, რა არის ამნიოცენტეზი და როდის ინიშნება იგი? ჩვენ ზოგადად თუ ვისაუბრებთ სხვადასხვა ტიპის კვლევებზე, რომელიც შეიძლება გამოყენებული იყოს ორსულობაში, ორსულობის პირველი ტრიმესტრის ბოლოს არის ეგრეთ წოდებული პირველი ტრიმესტრის სკრინინგული ტესტი, რომელიც უნდა გაიაროს ნებისმიერმა ორსულმა ქალმა მთელ მსოფლიოში. ეს არ უნდა იყოს გამონაკლისი და ამ კვლევის ჩატარებას უზრუნველყოფს სახელმწიფო პროგრამაც. ეს პირველი ტრიმესტრის სკრინინგული ტესტი პირველ რიგში გულისხმობს ულტრაბგერის ჩატარებას და კისრის ნაოჭის სისქის შეფასებას. ეს არის სითხის ეგროვება კისრის ნაოჭის მიდამოში ნაყოფის, რომელიც არ უნდა აღემატებოდეს 3 მმ-ს. როდესაც ჩვენ საუბრობ პირველი ტრიმესტრის სკრინინგულ ტესტზე, მაგასთან ერთად უნდა კეთდებოდეს წესით ქორიონალური გონტროფინის ტიტრის განსაზღვრა და ორსულობასთან ასოცირებული პლაზმის პროტეინის განსაზღვრა. სკრინინგული ტესტი ნიშნავს იმას, რომ ის უნდა ტარდებოდეს პოპულაციის დიდ ნაწილში. უნდა იყოს ჩართული ყველა ორსული დედა. აი ამ ტესტებიდან გამომდინარე, თუ ჩვენ გვაქვს რამე პრობლემები, ჩვენ მერე გადავდივართ მეორე ტრიმესტრის სკრინინგულ ტესტებში. ამნიოცენტეზი ინვაზიური კვლევაა, რომელიც ტარდება ორსულობის 16 კვირის შემდეგ, ვინაიდან ორსულობის დროს საშვილოსნო იცვლება ზომებში და საშვილოსნოს ფულზე უკვე აღემატება მოქნის სიმφის და ტექნიკურად ხდება შესაძლებელი ამნიოტური, ანუ სანაყოფო სითხის ასპირაცია მუცლის წინა ფარიდან სპეციალური ნემსით, როდესაც ვიღებთ ამ სითხეს და ვაგზავნით მაგას შესაბამის გამოკვლევებზე. ეს პირველ რიგში შეიძლება იყოს კარიოტიპირება, როდესაც ჩვენ გვინდა აღმოვაჩინოთ სხვადასხვა ტიპის ქრომოსომული აბერაციები, სხვადასხვა ტიპის დარღვევები ნაყოფის განვითარებაში. ამიტომ ეს კვლევა კეთდება
6 ორსულობის 16 კვირიდან 22 კვირის ჩათვლით და აუცილებლად ულტრაბგერითი კონტროლის ქვეშ. რაც ეხება ამ კვლევის ინფორმატიულობას, რა თქმა უნდა, ეს ძალიან მაღალი ღირებულება აქვს ამ კვლევას, იმიტომ რომ უკვე უშუალოდ ამნიოტური, ანუ სანაყოფო სითხის შეფასებით ჩვენ შეგვიძლია მთელი რიგი პათოლოგიები აღმოვაჩინოთ, რაც შეიძლება გახდეს მნიშვნელოვანი ორსულობის შემდგომ მართვისთვის. რაც ეხება რისკ ფაქტორებს, რაც შეიძლება ამ ინვაზიურ კვლევასთან არის იყოს ასოცირებული, ისინი მინიმალურია, მაგრამ მაინც როცა კვლევა ინვაზიურია, ასაც ქვია side effect-ები, ანუ სამწუხაროდ უარყოფითი მხარეებიც არსებობს, ეს არის სანაყოფო სითხის დაღვრა, ეს არის ტემპერატურული რეაქცია, ინფექციის არსებობა, მაგრამ ძალიან დაბალ პროცენტში, 1%-ზე ნაკლებ შემთხვევებში შეიძლება შეხვდეს, ამიტომ ღირებულება ამ ტესტის ძალიან მნიშვნელოვანია და ხელმისაწვდომია ეს ტესტი ასევე საქართველოში ჩვენი ურსული ქალებისთვის. ფერტომეტრიაზეც რომ ვისაუბროთ ქალბატონო ლელი, რა არის ფერტომეტრია და როდის ინიშნება იგი? ჩვენ როცა ფერტომეტრიაზე ვისაუბრებთ, ფერტომეტრია არის ნაყოფის ზომების შეფასება, რომელიც ხდება ულტრაბგერის მეშვეობით. ჩვენ ზოგადად ორსულობას ვითვლით, როგორც ვთქვით, გესტაციურ ვადად. რას ნიშნავს ორსულობის გესტაციური ვადა? ეს არის ორსულობის ვადა, რომელსაც ჩვენ ვითვლით ბოლო ნორმალური მენსტრუაციის პირველი დღიდან. ნაყოფის ფერტომეტრია ეს არის ნაყოფის ზომების შეფასება და ეს გვაძლევს წარმოდგენას და შეფარდების შესაძლებლობას აი ამ ნაყოფის ზომების და ორსულობის ობიექტურ ვადასთან. რატო ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ორსულობის დროს შეიძლება იყოს სხვადასხვა ფაქტორების ზეგავლენა ნაყოფის განვითარებაზე. ნაყოფი შეიძლება უფრო დიდი იყოს, ვიდრე უნდა იყოს ამ ორსულობის ვადაზე და ამ შემთხვევაში იყოს მნიშვნელოვანი მაკროსომიის დროს, იგივე შაქრიანი დიაბეტი. ან სამწუხაროდ იყოს ზრდის შეფერხება, როცა ნაყოფი უფრო პატარაა, ვიდრე უნდა იყოს ამ გესტაციური ვადის დროს. და ამას ჩვენ ვუძახით ზრდის შეფერხებას, ნაყოფის ზრდის შეფერხებას. ამ შემთხვევაში შეიძლება ქალის ქცევა, სიგარეტის მოწევა, ალკოჰოლის მიღება, შეიძლება სხვადასხვა ტიპის ენეუპლოიდები, ანუ ქრომოსომული აბერაციები იყოს მიზეზი ამ პრობლემების. ამიტომ ფერტომეტრია და გესტაცია ორი მნიშვნელოვანი მაჩვენებელია, რომელსაც ჩვენ ულტრაბგერითი დროს ვატარებთ, ვაფასებთ ნაყოფის ზომას და ვადარებთ მაგას ორსულობის ობიექტურ ვადას იმისთვის, რომ სწორად განვითარდება თუ არა ნაყოფი, ობიექტურად შევაფასოთ. როგორც თქვენ ახსენეთ, თამბაქო და ალკოჰოლი ამ შემთხვევაში რა რისკებს უკავშირდება ორსულისთვის მოწევა ან თქვათ ალკოჰოლის მიღება? სამწუხაროდ, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ქალის ქცევით ჩვევებზე და ზოგადად მავნე ფაქტორებზე, იმდენად სტიგმა გახდა სიგარეტის მოწევაზე და ალკოჰოლის მიღებაზე საუბარი, რომ ხშირ შემთხვევაში გონიათ, რომ ამ ფაქტორებს არ აქვს უარყოფითი ზეგავლენა. სამწუხაროდ ასე არ არის და ორივე ეს მავნე ჩვენ არ ვლაპარაკობთ და ჩვენ ვლაპარაკობთ ბოროტოდ გამოყენებად იგივე ალკოჰოლის და სიგარეტი როგორც ისეთი. ამიტომ ზრდის შეფერხება, ნაყოფის ზრდის შეფერხება, იგივე გარეორსულობის რისკი იზრდება, სპონტანური აბორტების რისკი იზრდება, ორსულობის ადრეული დანაკარგები, ნაადრევი მშობიარობის რისკი, იზრდება რისკი სხვადასხვა ტიპის პათოლოგიების, რომელიც იმ ნაყოფის ზრდის შეფერხებასთან არის ასოცირებული. სამწუხაროდ ვერ ვიტყვით, რომ ეს არამავნებელი ჩვევებია. სამწუხაროდ ბევრი უარყოფითი ზეგავლენა აქვს ორსულობის დროს და ამიტომ ამას აქვს დიდი მნიშვნელობა და თუ დედა ემზადება ორსულობისთვის, სასურველია, რომ ეს მავნე ჩვევები გადადოს როგორც მინიმუმ იმ ორსულობის პერიოდზე იმისთვის, რომ ნაყოფს არ ავნოს. როგორც ვიცი, ორსულებს ძალიან ხშირად აქვთ შეკითხვა კვებასთან დაკავშირებით და ამ შემთხვევაში თუ მაგალითად დედა არ იკვებება ჯანსაღად, ამან რა ზიანი შეიძლება მოუტანოს ნაყოფს? იცით რა, ზოგადად როცა დიეტაზე არის საუბარი ორსულობის დროს, ლათინური სიტყვა დიეტა ნიშნავს სწორ კვებას. ამიტომ ორსულს ჭირდება ბალანსირებული რაციონი. არანაირი შეზღუდვა წესით ორსულ ქალს არ ჭირდება, ჭირდება რაციონალური კვება, სადაც შედის ნახშირწყლები, სადაც შედის ცხიმები და პროტეინები. მაგრამ როცა ჩვენ კალორაჟზე ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა, კალორაჟი დაახლოებით 300 კალორიებით მატულობს, როცა ჩვენ ერთნაყოფიან ორსულობაზე ვსაუბრობთ. ჯანსაღი კვება გულისხმობს რაციონალურ კვების რაციონს, რაც მოიცავს ყველა ამ ნივთიერებას, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ. საქართველოს მდიდარი ქვეყანაა ხილით, ბოსტნეულით, ამიტომ ჩვენთან ხშირ შემთხვევაში ადეკვატური კვების მიღება განსაკუთრებით ასეთ პერიოდში, როცა არის გაზაფხული, ზაფხულის დასაწყისში, არის ნამდვილად
აი უდიდესი ბედნიერება ქალისთვის, იმიტომ რომ შეუძლია თავისი კვებით შექმნას რეზერვუარი ჯანმრთელობის თავისი მომავალი შვილის. ვინაიდან ჩვენ როცა ორსულობაზე და ორსულობის მართვაზე ვსაუბრობთ, უნდა გვახსოვდეს, ეს არის ის ბედნიერი პერიოდი, როცა დედა დედობისთვის ემზადება და შეუძლია მაქსიმუმი გააკეთოს თავისი პატარასთვის და აქედან გამომდინარე კვების რაციონიც არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან ჩვენ ვქნით ყველა მომავალი ჯანმრთელობის და სამწუხარო დაავადებების რეზერვუარს ამ ორსულობის დროს. ამიტომ დედაზე ძალიან ბევრია დამოკიდებული. რა თქმა უნდა. როგორც თავში ვახსენეთ ქალბატონო ლალი, ასე ვთქვათ, გარკვეული მითები არსებობს ორსულობასთან დაკავშირებით და მაგალითად აქვთ ასეთი კითხვები ორსულებს, რომ შეიძლება თუ არა ორსულობის დროს ვარჯიში, ან ვთქვათ, ყავის დალევა. თუ გახსოვთ ჩვენი საუბარი დავიწყეთ იმით, რომ ორსულობა ფიზიოლოგიური პროცესია. ეს არის ბუნებრივი მდგომარეობა ქალის. ამიტომ განსაკუთრებული შეზღუდვები ქალს არ უნდა ქონდეს ორსულობის დროს. თუ არ აქვს არანაირი ჯანმრთელობის პრობლემები და არ აქვს რაღაცა სერიოზული ჯანმრთელობის ხრივ რესტრიქციები, რა თქმა უნდა, ფიზიკური დატვირთვა, რომელიც ასოცირებულია იგივე იოგის ვარჯიშები, ჩვეულებრივი ფიზიკური დატვირთვა, აუზის გამოყენება, აბსოლუტურად მისაღებია. ჩვენ არ ვლაპარაკობთ იმ მდგომარეობებზე, როდესაც ქალს აქვს მომატებული საშვილოსნოს ტონუსი, რისკი ორსულობის დანაკარგების. ფიზიოლოგიურად მიმდინარე ორსულობის დროს მსგავსი შეზღუდვები ქალბატონს და ახალგაზრდა გოგონას არ უნდა ქონდეს. და ბოლოს ასე ვთქვათ, რჩევის სახით, რას ეტყოდით მომავალ დედებს, როგორ უნდა მოემზადოს დედა იმისთვის, რომ დადგეს ჯანმრთელი ორსულობა? თავარი რაც უნდა, ეს პირველ რიგში სურვილი და სურვილი არ ნიშნავს იმას, რომ ქალი ორსულობისთვის არ ემზადა. ამიტომ ნებისმიერ ახალგაზრდა დედას ურჩევ, მომავალ დედას პირველ რიგში გაიჩინოს ეს სურვილი და ეს რაც დღეს სამწუხაროდ ხდება, მოდური child free წყვილები, სამწუხაროდ ჩვენ საქართველოს პოპულაციას არ გაზრდის და ალბათ ფსიქოლოგიურადაც უნდა ვემზაბადებოთ იმისთვის, რომ ჩვენ გვჭირდება მომავალი თაობები და ჩვენი სწორი ორიენტაცია ამ კუთხით და სწორი დაგეგმარება და ზოგადად სოციალური პოლიტიკა უნდა იყოს სწორი იმისთვის, რომ ჩვენ მივიღოთ უამრავი მომავალში ჩვენი თანამემამულე, მაგრამ იმისთვის, რომ სწორად დაიგეგმოს ორსულობა, სურვილი და ვიზიტი გინეკოლოგთან სანამ დაგეგმავს ორსულობას, რომ ელემენტარული ტესტები და კვლევები ჩაიტაროს, რომ ორსულობა მინიმალური ზიანით გატარდეს და ეს ბედნიერი თვეები იყოს დამასამახსოვრებელი მხოლოდ პოზიტივით მომავალი დედისთვის. დიდი მადლობა ქალბატონო ლალი მობრძანებისთვის და ძალიან საინტერესო ინფორმაციისთვის. თქვენ მადლობა მოწვევისთვის. ჩვენს მსმენელს შევახსენებ კიდევ ერთხელ, რომ ჩვენი სტუმარი იყო ექიმი მიან გინეკოლოგი ლალი მელია, ჩვენ კი დაგებრუნებით მომავალ პარასკევს საღამოს 6 საათზე. გავრცელებული დაავადებების მოგვარების გზები, ბოლოდროინდელი აქტუალური სამედიცინო თემები, დარგის პროფესიონალების და ექსპერტების პრაქტიკული რჩევები. ეთერშია გადაცემა თეთრი ხალათი.